Diachtuel vart Olganix, sadat sakartvelo, Olganix, sadat internetia da etershia gadatsema radio dueti takostan ertsad mogesalmebit qolas kidev ertkhol miukhedavot imisa ro dghis pirlali saatidan chven ertsad vart sur tsarmogidgino chveni gadatsemis rigit pirlali stumrebi dghes gves stumra jgupi ghamis skola esiti originaluri sakheli aks akhal jgups romelits sul akhlakhan sheikmna da gves stumra ai am jgupis khemzghvaneli გია გოგორიშვილი ყველასათვის ნაცნობი ადამიანი რომელიც გახლავთ მერაბ სეფაშვილის პროდიუსერი მოგესალმები გია საღამო მშვიდობის მივესალმები შენი ჯგუფის წევრებს მადლობა ჩვენთან მობრძანებისთვის როგორ ვართ როგორ განწყობაზე ვიმყოფებით და ისეთი ორიგინალური სახელწოდება აქვს ამ ჯგუფს და მინდა რომ აი დაწვრილებით ვისაუბროთ რათა უკეთ გავაცნოთ ჩვენს რადიო მსმენელებს თითოეული წევრი მივესალმები ყველა რადიო მსმენელებს ანუ მთელი ამბავი დაიწყო იქიდან რომ რესტორან ბარაგონში ყველა რესტორანში როგორც მოგესწრებათ არის ჯგუფი სხვადასხვა მიმართულების მუსიკას აკეთებენ სხვადასხვა გემონების სხვადასხვა მიმართულების და ვიყავით ძიებაში ანუ რაღაც ისეთი ნიშა გვინდა და დაგვეჭირა რომ აი ორიგინალური ყოფილიყო და ყველა ასაკისთვის მისაღები და ყველა გემონების ადამიანებისათვის ჯერზე ბევრი ვიწვალეთ შემადგენლობა სანამ ჩამოყალიბდა სულ ექსპერიმენტები დონეზე ვიყავით და როგორც იქნა ჩამოყალიბდა ნუ შემადგენლობას რაც შეეხება ალბათ სწორედ იმ ადამიანებისგან შედგება ვინც იქ მოღვაწეობს არა თუ არის თქვა ისეთი წევრი ვინც არ არის ამ რესტორანში რესტორანში და წამოვიდა ეს იდეა რომ ესე იგი სოცხალ რო ვასრულებთ იქ პროგრამას ცოცხალი კარგია სხვადასხვა პოპულარული ჯგუფების თუ მომღერლების მუსიკას ჩვენ ინტერპრეტაციით ვაკეთებთ ვმუშაობთ ამაზე და ხოდა დირექტორისაგან ბატონ ნოდარ ზოდენისაგან წამოვიდა იდეა რომ ესე იგი იმიტომ რომ ყველაფერი ფინანსებთან არის დაკავშირებული არანჟირება სტუდია და ასე შემდეგ რომ დავაფინანსებო ბრძანა ბატონ ნოდარმა და წავიწიოთ წინ და წავიწიოთ წინ და პირველი რაც თავში მომივიდა რაღაც ძველი სიმღერის გარემიქსებაზე ვიფიქრეთ ერთად გადავწყვიტეთ ჯგუფის წევრთან ერთად და კარგი აი მე მაინტერესებს პირველ რიგში აი სახელწოდება საიდან წამოვიდა სახელწოდება და რატომ ღამის სკოლა აი რატომ მივალთ ესე იგი გადავწყვიტეთ ნუგზარეგემლის სიმღერები ამოვფიქეთ ბჭღალებში ასე ვთქვათ ძალიან პოპულარული სიმღერები როგორიც არის მოდიოდა თეთრი გოგო და თუ გიგესიზმრები და შევაწუხეთ ბატონ უგზარი მოვიდა ნოტები მოგვიდანა ციფროგამით და ჩვენ მუსიკოსებს გავარეპეტიციეთ შევთანხმდით იმიტომ რომ ბევრ შემთხვევაში ავტორებს არ მოწონთქონდა გარემიქსებული თავის სიმღერები და წავიდა ის უკვე იქამდე საკითხი რომ რა დავარქვათ იყო ბევრი ვერსიები ბევრი ვერსიები და ამ ჯგუფის ნათლი არის ბატონი ნუგზარ ერგერიძე რახან ღამე მუშაობთო ღამე რეპეტიციებთო და ღამე სკოლაო და რატომაც არაო გასაგებია. კარგი, სანამ გავაგრძელებდეთ ამ თემაზე საუბარს, მე ვფიქრობ საინტერესო იქნება ჩვენი მსმენელისთვის, ვინც ახლა გვისმენს და ვინც ახლა გვიყურებს, თითოეული წევრი რომ გავაცნოთ საზოგადოებას. დავიწყებ რამდენი ან 4 წევრისგან შეიძლება ხომ ასე და ესე იგი თავიდან რო შევიკრიბეთ ყველა ვოკალისტი იყო ნაივის გარდა, იმიტომ რომ ვოკალთან ერთად საქსაფონს უკრავს. და ეს პატარა ბენდი გამოგვივიდა იმ დრო დავიწყოთ ახლა მარიამ კოტრიკაძესაგან წრემა ვისაც მუსიკალურ სამყაროს ადენებს თვალს ყველა იცნობს მარიამს სხვადასხვა კლუბებში მღერის ხოლმე სხვადასხვა კონკურსებში მონაწილეა პროექტებში და ასე შემდეგ და ასე შემდეგ ილია აბესაძე ასევე რამდენიმე პროექტში მონაწილეობა მიღებული ახალგაზრდა ძალიან იჭიერი დიმა ჭითანავა რომელიც ჩვენთან ჯგუფში კი არა სამუშაოდ რომ მოვიდა სულ მღეროდა 3-4 სიმღერას მეც არა იმიტომ რომ პროფესიით სახიობია სახიობია პროფესიით და ეხლა უკვე საკმაოდ ისეთი პროგრამა ხო კარგი რეპერტუარი აქვს და დავაგვირგვინებ ჩვენი ნაიბი კობახიძე რომელიც პროფესიონალი იმიტომ რომ კონსერვატორია გამთავრებული ვოკალური ეს სპეციალობით და ასევე ჩასაბერი ინსტრუმენტებით და აქედან გამომდინარე რო გაგვიჭირდა იმიტომ რომ ძალიან შეზღუდულები ვართ რაოდენობაში იმიტომ რომ ყველაფერი ბიუჯეტთან არის დაკავშირებული და თუმცა სპონსორი ყავთ როგორც აღნიშნე სპონსორი ხო იმიტომ რომ არა აქ ორი საქმე კეთდება ერთად იმიტომ რომ მარტო სპონსორობა არ არის იმიტომ რომ სტუმარი რომ უნდა იყოს კმაყოფილი და ცნობადი რომ გახდეს რესტორანიც ჯგუფი და იმიტომ ერთმანეთზე და იქ მოღვაწე მომღერლებიც თუ კი თავისთავად ჯგუფი იქნება პოპულარული შესაბამისად ეს დადებითად აისახება იმ ობიექტზე სადაც უწევთ ამ მომღერლებს დიმაზე მინდოდა მეთქვა ჭითანავაზე
Ხო და დრამზე დაკვრა ცავათვისები. ხო და პედაგოგთან დადის, მასწავლებელთან დადის და რაღაც ელემენტარულად ასე რომ რაღაცები გამოგდის და ეს პირველი ნამუშევარი ეს სტუდიაში ამ სიმღერის ვთხოვეთ გია მაჭარაშვილმა გააკეთა. Да, კიდევ ერთხელ ჩვენს რადიო მსმენელებს მოკლედ შევახსენოთ, რომ ჯგუფი სკოლა, ნუგზარ ერგემლიძის პოპური, მუსიკა ტექსტი ნუგზარ ერგემლიძეს ეკუთვნის, არანჟირების ავტორი გახლავთ გია მაჭარაშვილი და თემო ნიკოლაიშვილთან ჩაიწერა ეს სიმღერა, დამზადდა და შემდეგ უკვე ექსკლუზივი სახით გვესტუმრა არ დაიტარდა. ხომასია, ხომ არ ვცდები? ზუსტად ეგრეა და კიდევ ერთი თუ მოეწონება მსმენელს და იგივე Facebook მაყურებელს, რომელიც ნახავს და მოისმენს, მინდა გითხრათ, რომ ღამის სკოლა ყოველ დღე რესტორან ბაროკოში გელოდებათ. მიბრძანდით, ისე ამოვნეთ, არ დაიდარდოთ. და მადლობა ჩვენთან მობრძანებისთვის. მე მინდა წარმატებები გისურვო, გია, წარმატებები მინდა ჯგუფს უსურვა და იმედი მაქვს ბევრი საინტერესო პროექტი დამზადდება, რომლითაც გვესტუმრებით, ააშენებთ რესტორანს და ასე ამოვნებთ თქვენს თაყვანისმცემლებს, რომელსაც მე ვფიქრობ, აი ამ ჯგუფის მეშვეობით უფრო და უფრო შეიძლება. თუ კარგად გათენდება, მე სახელ შეუცვლა დილის სკოლას. ხო, დილის სკოლა ეს უკვე პატარებისთვის შეგიძლია, ეს პატარების ჯგუფი შექმნა.